საღამო მშვიდობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ რადიო არდაი დარდოს ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ჩვენს ტალღაზე რუბრიკა რომელიც თქვენთვის ყველასთვის ნაცნობია რუბრიკა გახდი ვარსკვლავი სწორედ აი ამ რუბრიკის ფარგლებში ჩვენ მოვიპატიჟეთ ჩემს გადაცემაში ძალიან ნიჭიერი ადამიანი ყოფილი მსახიობი უამრავი სიმღერის ავტორი ავტორ შემსრულებელი ზაზა სირაძე მივესალმებ ჩვენს დღევანდელ სტუმარს საღამოშთობის მოგესალმებით დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის გამარჯობათ მოგესალმებით სასიამოვნო ჩემთვისაც სასიამოვნოა თქვენი სტუმრობა და საინტერესო ნიჭერი ადამიანი ბრძანდები დღეს გვექნება ცოცხალი შესრულებაც ჩვენი გადაცემის ფარგლებში და ასე რომ მადლობა რომ მოხვედით და დღეს ფაქტიურად პირველად ჩვენს ტალღაზე გაჟღერდება თქვენი შესრულებით სიმღერა და პლუს ახალ სიმღერასაც დავაპრემიერებთ ხო? მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და კეთილი იყოს ჩემი ფეხი არ დაიდო სტუდიაში ჩემი საყვარელი რადიო. მინდა გითხრა მივესალმებით თქვენს მსმენელს და აგრეთვე მაყურებელს. აჰა. და რა ვიცი, აი ნახოთ რა რა გამოგვივა. პირველი ჩემი დებიუტი თქვენთან სტუდიაში. მეც ასევე წარმატებებს გიჩვენებ და დარწმუნებულია ჩვენს მსმენელსაც მოეწონება ის სიმღერა რომელიც დაპრემიერდება და ჩვენს მუსიკალურ ბაზაში იქნება უკვე დღევანდელი დღიდან და სანამ ლაივში შევთავაზებდეთ მათ თქვენს მიერ შესრულებულ სიმღერას ჩვენ ხა ეთერს მიღმავს საუბრობდით იმაზე რომ ყოფილი მსახიობი ბრძანდებით არაპროფესიონალი გასაგებია წერს სიმღერებს ხო, აი რამდენი სიმღერა გვაქვს საერთო ჯამში ან რა საკიდან მოვიდა ეს მუზა ასე ვთქვათ. ეს გვიან მოვიდა, გვიან აბსოლუტურად. და რა ვითარებაში? ეს სიმღერა დღეს რაც უნდა გავიდეს თქვენთან, ეს დაიწერა დაახლოებით 10 წლის წინ და იყო თაროზე შემოდებული. ესე ვთქვათ, არასოდეს არ მომცენია საშუალება შესაძლებლობა იმისი, რომ ჩამეწერა ეს სიმღერა და მე მინდა აღნიშნო მადლიერებით ადამიანი ჯავარა ბენია რომელიც დაგვეხმარა ამ სიმღერის ჩაწერაში და აუცილებლად უნდა აღნიშნო მარიკა კაცარავა მის სტუდიაში დამზადდა მის სტუდია და არანჟირებას მარიკა კაცარავასია მარიკას არ ჭირდება რეკლამა ფაქტობრივად აი ერთი ამოსუნ თქვით შეიძლება ითქვას რომ ჩაწერა ეს ორ დღეში გააკეთა არანჟირება და ჩათვალე რომ აი სამ დღეში ჩავწერეთ ეს. და ეს სიმღერა ფაქტიურად დამზადა 10 წლის შემდეგ. 10 წლის შემდეგ. ამ 10 წლის განმავლობაში თავისთავად იქნებოდა სიმღერები, ხო? 10 წლის განმავლობაში აი ეს სიმღერა მარტო სრულდებოდა მეგობრების გარემოცვაში, გიტარით შესრულება და ყველა მეხვეწებოდა ეს აუცილებლად უნდა ჩატარდეს. ანუ ეს ცნობილი სიმღერა არის? არის YouTube-ზე, ატვირთული. სამეგობრო წრეში არის ცნობილი სიმღერა ეს, ჩემი მეგობრებისთვის. ხო და ეხლა ნახოთ რა რა გამოხმაურება მოყვება ფართო. მეგობრებმა იაქტიურეს მე როგორც მივხვდი. კი, მეგობრებმა პირველ რიგში მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ მეგობარს ჯავარა ბენიას, რომელმაც აიმოს ფთაში ასხა ესე ვთქვა. ხო, არის კიდე სხვა სიმღერებიც. ნუ იმედია რომ ჩავწერე იმასაც რაღაცა ბედი ეწევა ალბათ. აა თქვენ აღნიშნეთ რომ საკუთად გვიან დაიწყეთ ხო სიმღერების წერა, ანუ რა საკში და რა ვითარებაში მოხდა ეს ყველაფერი. მე საქართველოში არ ცხოვრობდი, 10 წელი ესპანეთში ცხოვრობდი და იქ არ მქონდა იმის საშუალება რომ რაღაცა ქართულად დამეწერა. ვეღარ გავძელი უბრალოდ ესპანეთში და წამოვედი საქართველოში. ანუ რთულია ემიგრანტობა. ძალიან რთულია. მიუხედავად იმისა ძალიან კარგად ცხოვრობდი, კარგად ვიყავი და მაინც ვარ ჩემი და იქ რა პროფესიით მუშაობდი თან? იქ დაცვის უფროსი ვიყავი ერთ-ერთი დიდი კომპანიის. დიახ. ეს იყო და ერთ-ერთი ძალოვანი სტრუქტურა იყო ეს. და როცა ჩამეხოთ საქართველოს, სწორედ მას დაიწერა ეს სიმღერა? კი, დაახლოებით სადღაც 2009-2010 წელს. აჰა. კი. საერთო ჯამში რამდენი სიმღერა გაქვთ? ბევრი არა მაქვს, სამი მაქვს. სამი სიმღერა და რა შუალედებით დაიწერა ეს სიმღერები? ანუ ესე იგი საკმაოდ ხშირად არ ცნობრობს. შუალედები დაახლო არა, ხშირი არ არის რა. ესე დაახლოებით 3 წელი, 4 წელი სანამ არ მოვა მუზა იქ, რაც არ უნდა იწვალო და იჯახირო, არ გამოვა არაფერი რა. მუზა როცა მოდის, მაშინ უნდა დაიწეროს. და დღეს ლაივში თქვენ სიმღერა შემოგვიყვანეთ. არა, ლაივში შემოგთავაზებთ. თქვენ ბაზაში არის ეს სიმღერა, ცხოვრება უსკოს გძირავს, ეს არის ოთარ ამიშვილის უცნობი სიმღერა. ფოტოშოპის ბევრი არიცნობდა ამ სიმღერას, არამ ჩავწერდი, ცხოვრება უფსკრულს გძირავს.
ეს არის თემატური სიმღერა ისეთი, რომ აი ყოველთვის იყო ამის ჟამი საქართველოში არის და იქნება სამწუხაროდ იქნება. აი ორად გაყოფილი საქართველო ისე ჯიმიანი, იმისისტი, ამისისტი და შური და ღალატი და ეს ყოველთვის იყო არის და სამწუხაროდ იქნება და აი მაშინ გრძნობდა ცხონებული ოთარი კვაჭიჭო აი ამ თემებს და ტექსტი და მუსიკა ოთარამიშვილი და ახლა შეგვესრულებთ. და კი, შეგვესრულებთ, მაგრამ თქვენთან ბაზაში რო გადის, ისიც მარიკა ქაცარავას სტუდიაში ჩაწერილია მარიკას არანჟირებით და ხვიჩა მაღლაკელიძის გიტარის შესრულებით. სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, საომალო გეგმები თუ გვაქვს ახალი სიმღერები. იგივე ის სამი სიმღერა, ხო, ფაქტობრივად ერთ-ერთი სიმღერა ახლა დაპრემიერდება. და იმ ორ სიმღერას რა ბედი ეწევა საომალოდ აპირებთ რა იმ სიმღერას ეწევა ის ბედი რაც ამას ეწია სიმღერას ნუ ყველაფერი დამოკიდებულია ისე მეგობრებზე ისე ადამიანებზე და საერთო ძალის ხმევაზე ნახოთ რა გამოვა სხვათაშორის ის ერთი სიმღერა ძალიან მინდა რომ ჩავწერო ეს არის ბავშვობის სიზმარი და ყველას გვენატრება ჩვენი ბავშვობა, ჩვენი ის თემები, სიზმარში მაინც ხო და სიზმრებია და აი ამ თემაზეა ტექსტი და მუსიკა, იქ ორივე ჩემია. თქვენია, ანუ ძირითადად მუსიკა და ტექსტი თქვენია. ნუ პრინციპში ამ სამივე სიმღერაზე ხო, რომელზეც აღნიშნეთ, რომ თქვენ დაწერეთ. არა, კალაკტიონ ტაბიძის ტექსტია, მუსიკა ჩემი. მუსიკა თქვენი, მარიამ ქაცარავასთან დამზადა ეს სიმღერა. კარგით, ვიდეო რგოლის გადაღებასაც ხარ გეგმავთ? კი, გეგმავთ, მაგრამ აი სამწუხაროდ ნუ რეგულაცია სცენარში მიჭედები, სცენარი რა გავაკეთე. სცენარი. ხო, ნუ აი ნახო თუ იმე რამე კარგ სცენარს შეგვიძლია. თორე სრული არის ესე, იმისა რომ ვიდეო რგოლის კლიპით შეიქმნას ამ სიმღერაზე. ხო, საუბარია ახლა რომელსაც მოსვენთ ამ სიმღერაზე. და ამ სიმღერაზეა საუბარი. ნუ გალაქტიონია და ცოტა რთული თემაა და აქ აი ის უნდა კარგი ჩანაფიქრი უნდა რაღაცა და ნახოთ რა გამოვა. სატელევიზიო პრემიერა? სატელევიზიო ჯერ არავის არ შემოგთავაზებია და ნახოთ თუ რაღაც იქნება თემა რატომაც არა კი. გასაგებია. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მე მინდა წარმატებები გისურვოთ და იმედი 10 წლიანი შუალედები აღარ იქნება ხო სიმღერებს შორის, რადგან უკვე დღეს ასე ვთქვა და ესე ფართო მასების წინაშე დაპრემიერდება ძალიან კარგი სიმღერა თქვენ შესრულებით, სიზმარი და დარწმუნებული ვარ ჩვენ სვენელსაც მოეწონება. შემდეგ უკვე გაჩერება, ვფიქრობ არ ღირს და აჯობებს რომ მიაქტიუროთ. თუ კი თან გაქვთ შესაძლებლობა იმისა რომ დაწეროთ სიმღერა, დაწეროთ ლექსი თქვენივე სიმღერაზე, ეს ძალიან დიდი პლუსია. მეტყველო ყველაფერი მაინც საბოლოო ჯამში ალბათ ფინანსებამდე მიდის, ხო, რომ შემდეგ დამზადდეს სტუდიაში. ხო, ყველაფერი, ყველა გზა. ბევრი კარგი რაღაცა დაიკარგა, დამეკარგა უბრალოდ, ბევრი კარგი რაღაცა, ნუ აღარ მახსოვს უბრალოდ, ბევრი კარგი რაღაცა იყო გაკეთებული და აი ამ უფინანსობის გამო მე როგორც ვთქვი თქვენ პროფესიით, არც სახიობი ბრანდებით, არც პროფესიონალი მომღერალი, უბრალოდ გიყვართ ეს ყველაფერი. მე მიყვარს და როცა მუზა მოგაწובה ის რომ მოგაწובה შეუძლებელია რომ რაღაცა არ გააკეთო. მონდომება ამ თავარი და მოინდომებ აგერ ნახეთ სახეზე 10 წლის მერე მონდომების მერე ჩაიწერა და მეგობრებმა უფრო იაქტიურეს როგორც მივხვდი ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ აღნიშნეთ ეს მეგობრების თემა. ძალიან ბევრი მეხვეწებოდა ბიჭო ჩააწერე, რა кайია, თბილია, ტკბილია და თუ მომეხმარეთ და ჩავწერეთ კი და აი ესე მომეხმარნენ და ჩავწერეთ ესე და დასრულდა ამ სიმღერაში. ძალიან კარგი, ემიგრაციაში წასვლას აღარ აპირებ. არა, აღარ ვაპირებ, არანაირად, არც სურვილი მაქვს და არანაირად. ჩემ ქვეყანას არაფერი. ჩვენს ქვეყანაში რჩებით, ესე იგი, თქვენს მეგობრებთან, ოჯახთან და აგრძელებთ სიმღერას. მეგობრების გარეშე ცხოვრება არ შემიძლია, უბრალოდ არ შემიძლია და ეს ყველაზე მეტად მაკლდა იმ. კარგი თუ გაგიმართლა და კარგი მეგობრები გყავთ. კი, კი. ძალიან კარგი. ესე იგი, მათი დამსახურება ის რომ დღეს თქვენი შესრულებით ახალ სიმღერას მოვისმენთ. კი, დიახ. დიდი მადლობა, გავაჟღეროთ მაშინ, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, მუსიკა გეკუთვნით თქვენ, ანუ ზაზა სირაძე, ლექსი ეკუთვნის გალაქტიონ ტაბიძეს, არანჟირება და სტუდია მარიამ ქაცარავას, ხო მასია. მოვისმინოთ მაშინ სიმღერა, მე ამ სიმღერის ფონზე დაგიმშვიდობებით და ბევრი წარმატებები თქვენ. დაგიმშვიდობებით თქვენ რადიო მსმენელს. ნახვამდის.